ხაზგას მიჩემილი აქვს თქვა ერთი. Პირველი დაგეთახმოთ იმაში რომ ეს ვერ იქნებოდა, ვერანაირად ვერ იქნებოდა სრულფასოვანი წინასაარჩევნო. Атмосфера ვითარება, იმიტომ რომ ჩვენ ლაპარაკობთ ბოლო თვეებია 10 წლიან გეგმებზე, უახლოვეს პერიოდზე, წლის ბოლოს რა ეკონომიკურ მაჩვენებლებზე უნდა გავიდეთ. Სად არის მთავარი პრობლემა, რომელიც უკავშირდება პანდემია, სოციალურ-ეკონომიკურ დარტყმებს, საიდან ღებულობთ და საგანგებო თემა, რომელიც გამორჩა ყველას, ჩვენ გარდა, რომ ჩვენ ვართ ერთადერთი და განუმეორებელი აი ამ სივრცეში, რასაც ქვია რეგიონი, ქვეყანა, რომელიც არის საკვანძო გეოპოლიტიკური მდგომარეობით. Და რომ აქაც ჩვენი წარმატება, ჩვენი წინსვლა არის თვალსაჩინო და ხედვა ამისი, რაც მთავრობას გააჩნია, არის საგანგებოდ მნიშვნელოვანი. Ამ თემებზე ვლაპარაკობთ, მაგრამ მუდმივად, აი როგორც ირაკლი თქვა, როცა მუდმივად მიდის მზადება რევოლუციის, არ მიყვარს ეს სიტყვა, რევოლუციისათვის და დესტაბილიზაციისათვის, მე ვფიქრობ, რომ წარმატებაც იქვია, თუ კი მედია მხოლოდ სკანდალშია დაინტერესებული. Რამდენი პრეზენტაცია გააკეთა, გინდა პრემიერ-მინისტრმა, გინდა ქალაქის მერმა, მინისტრებმა. Ჩვენ რამდენ საკითხზე ვილაპარაკეთ, რომელიც ეხება სოციალურ თემას. Მე დღეს ვლაპარაკობ და ყველაზე მეტად, რასაც განვიცდი. Ეს ის არის, რომ აი აქ ახალგაზრდების ხედან, ამათ არ გააჩნიათ ემოციური კავშირი წარსულთან. Და მეც წინასაარჩევნო პერიოდში მიწევს მათაც მიმართო. Რო არ გაგაჩნიათ ეს კავშირი ემოციური წარსულთან და უნდა იცოდეთ, რომ თქვენ ხელა ბიჭი ცემეს და შიმშილობდა იმიტომ, რომ თანამესაკნეები არ შეეწუხებინა, რომ მას ბუნებრივი მოთხოვნილების დაკმაყოფილებაში დახმარებოდნენ. და მაგიტომ შიმშილობდა. აი ეს არის შიმშილობა და მე ვალდებული ვარ, იძულებული ვარ, რომ ამათ ეს უბედურება, საშინელი ამბავი მოუყვე. მხოლოდ აი ამ მარტო ერთი ფაქტისთვის შეიძლება მთელი ნებისმიერი დემოკრატიული სახელმწიფოს მთავრობა ჩამოიშალოს. არა და კიდევ ერთხელ ვემეორებ. საკითხები, რომელიც დააყენა ხელისუფლება, აი ამ ეკონომიკურ თემაზე, უშიშროების თემაზე, ავტომატი გამოუშვა ქვეყანა. Და ეს თემა არ არის დღის წესრიგში. Და უამრავი რამ, რაც შეიძლება სოზარმა თქვა, ირაკლიმ თქვა, თემრაზე ცილაპარაკა. შალვა მამხელა გაყალბებაზე და ახერბა მოკავ. მეტი რა უნდა თქვა იმისათვის, რომ მიზეზი დაასახელო, თუ რატომ არის არანორმალური ეს სიტუაცია ადამიანის გამო, რომელიც თავს უწოდებს აღმოსავლეთ ევროპის ჯორჯ ვაშინგტონს და რეგიონალურ ლიდერს. სამწუხაროა, მაგრამ კიდე ბევრჯერ უნდა გავიმეოროთ, მათ შორის ახალგაზრდების გასაგონად, რომლებმაც ლაღად უნდა იცხოვრონ. უყვარდეთ ერთმანეთი, სწავლობდნენ კარგად და იფიქრონ იმ მომავალზე და წარსულზე, რომელიც შესანიშნავი აქვს ჩვენ ქვეყანას.